გამოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეში ორ დღეში არჩევნების მეორე ტური გაიმართება. მეორე ტურში ერთმანეთს ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები შეხვდებიან. როგორ მიმდინარეობს მეორე ტურის წინ წინა საარჩევნო კამპანია ახალციხე ადიგენის ოლქში? დღეს ჩვენ ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან ვაჟი ჩიტაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო ვაჟა, მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. სამწუხაროდ გიორგი კოპაძემ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა გადაცემაში მონაწილეობაზე ფაქტობრივად უარი თქვა, არც კი დაგვიკავშირდნენ მათი შტაბიდან, რომ პასუხი შეეტყობინებინათ, მობრძანდებოდა თუ არა ბატონი გიორგი გადაცემაში. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ისე დასრულდა ფაქტობრივად წინა საარჩევნო კამპანია, როგორც პირველ, ასევე მეორე ტურში, რომ გიორგი კოპაძე რეგიონულ მედიაში არ გამოჩენილა. ამიტომ ჩვენ ისევ მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან ვისაუბრებთ. ბატონო ვაჟა, ბოლო ყველაზე ხმაურიანი ფაქტით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი. გუშინ მომხდარი შემთხვევა, როდესაც თქვენს წარმომადგენელს და ოპერატორს დახვდნენ თქვენივე განცხადებით სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი აკაკი მაჭუტაძე, ასევე მისი მეგობარი და ქართული ოცნების მხარდამჭერი გიორგი ბალიაშვილი. მას მიაყენეს თქვენს მხარდამჭერს მიაყენეს სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფა და ასევე წართვეს კამერა. ძიება დაწყებული 178 ძარცვის მუხლით. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს მინისტრის მოადგილემ განაცხადა, ამ საქმეს განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევენ და როგორც მან თქვა, დღესდღეობით უკვე შემთხვევის ადგილიც უნდა შეესწავლოთ და ასევე გამოძიებას განესაზღვრათ, თუ ვის დაკითხავენ. თქვენ როგორც კვალიფიციური იურისტ, წლების განმავლობაში გამომძიებელი ბრძანებით და ასევე პროკურორი, როგორ ფიქრობთ, რა მტკიცებულებების მოპოვება შეუძლია დღეს რეალურად პროკურატურას თქვენ სასარგებლოდ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენი რადიოს მსმენელს, გაზეთის მკითხველს, მივესალმები ყველას. რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, უპასუხებდი, რომ ეს გუშინდელი ფაქტი იყო, ერთ-ერთი გაგრძელება იმ დაწყებული პროცესებისა, რაც პირველ ტურს ახლდა, პირველ ტურის წინა პერიოდში და მეორე ტურის წინა პერიოდში ესეთი იგივე ფაქტი დაფიქსირდა. ეს ფაქტი სახეზეა, მტკიცებულება სახეზეა, დაზარალებულის ჩვენება, მოწმეების ჩვენება იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ვინ არის ეს მოწმეები, ბატონო ვაჟა, გარდა დაზარალებულისა, ვინ, მოდი ასე ვთქვათ, ვინ მისცემს თქვენ სასარგებლოდ ჩვენებას, ვინ დაადასტურებს მომხდარს? კონკრეტული ფაქტის შემსწრე ადამიანი არის ეს? კი, ჩვენი მხრიდან არის, კი, იყო დაკითხული ეს ადამიანი, დღეს დილი დაიკითხა, ჩვენება მიცა, დაზარალებულმაც მიცა ჩვენება, სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა დაინიშნა და შემოწმდა. ეს მიკითხა, დაინიშნა უკვე, ჩაუტარდა. კი, დაინიშნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. კი, გარეგნულად ეხლა ჩემი გამოცდილებით და ჩემი ძლიერ თქვა, რომ ეხლა ისეთი არეთყობოდა დაზიანებები, მაგრამ ის რომ დაამცირეს და მას ესეთი შეაფურთხეს და ფაქტიურად ისეთი დაამცირებელად მოეპყრნენ, ეს სახეზია, ეს ჩვენებებით არის გამაგრებული და დანარჩენი ეხლა პროპოზიციაა. გარდა ჩვენებებისა საქმეში რა შეიძლება იყოს, რაც თქვენ სასარგებლოდ იმოქმედებს, ანუ რაც დაგეხმარებათ იმის მტკიცებაში, რომ ფაქტი ნამდვილად მოხდა? ფაქტიურად ეს ჩვენებებზე იქნება აგებული, შემთხვევის ადგილის დათვალიერებლების ოქმი იქნება, იქ არიან მოწმეებიც მათი მხრიდან, რა თქმა უნდა ესენი არ დაადასტურებენ ამ ფაქტს, თვითონ ეს პიროვნებებიც უარყოფენ ამ ფაქტს, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და გამოძიების ტვირთია, კეცებულების ტვირთი ფაქტურად. ეს მინდა მეკითხა, ბატონი აკაკი მაჭუტაძე, რეგიონის გუბერნატორი, ასევე გიორგი ბალიაშვილი კატეგორიულად უარყოფენ მომხდარს. თქვენ რა პასუხი გექნებათ ამასთან დაკავშირებით? მე ახლა გამოძიებს რომ არ დაგიმალოთ, დიდი იმედები არ მაქვს და არც მითხრა რაიმე შედეგის საერთოდ ადგენა კიდე თუ არა, მაგრამ თავი არის საზოგადოებრივი აზრი, რას ფიქრობს ვისი ჯერა, ვთქვათ, ახალციხელებს და ადიგნელებს ჩამორჩილებს და ვინც ფაქტურად იცნობენ აი ჩვენ საქმიანობას, მათ საქმიანობას. ახლა აკაკი მაჭუტაძე, გიორგი ბალიაშვილი ერთად დადიან ყოველდღიდან საღამომდე და მაინც და მაინც მან დაყოფილა. როგორ არ ყოფილან იქ? აი ყმემლურავეს იყვნენ იქ გზაჩი. ვინ ნახეთ აკაკი მაჭუტაძე მანქანით თუნდაც მაგდღეს შეხვდათ სადმე? კი, მაგდღესაც შეხვდა ჯერ ახალციხეში, ფაქტურად ჩვენ დაგყვებოდა ახალციხეში, ახალციხიდან გამოყო როლის მიმართულებით, მაგრამ კონკრეტულ ამ ფაქტს არ შევსწრებიან მე თვითონ. ის გადაადგილებას. კი ბატონო. ალბათ პროკურატურისთვის საინტერესო იქნება, რომ ჩემი დაკითხოს და მე ჩვენი მასში შევა. ეს დიახ, სწორედ ეს არის საინტერესო. მაჭუტაძე სხვა მედია საშუალებებთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ მას იმ დღეს საერთოდ კაბინეტი არ სამუშაო კაბინეტი არ დაუტოვებია. თქვენ ნამდვილად ნახეთ მაჭუტაძე? კი, კი, ნახეთ, დიახ, ურალის როგორც გადაადგილდებოდა იქ ნახეთ. და მთელ დღე რო დაყვებოდა ნახე და პიროვნებები დაზარალებულმა და მოწმებმაც რა თქმა უნდა იცნეს და ფაქტიურად კარები გაიღო, დაინახეს რომ ეს ადამიანი იჯდა საჭესთან და
ერთად იყვნენ ბალიაშვილთან ერთად. და ეს უარყოფა, რა თქვა, არ ყოფილი არა ესეთი რამე ეს. იციან ხალხმა, ყველა მიცის, ყველა მასწავლებელმა, ყველა საბავშვო ბაღის აღზრდელმა, ყველა საჯარო სამსახურში თუ სხვადასხვა სამსახურებში დასაქმებულმა პირებმა იციან, რომ ეს ადამიანები კონკრეტულად ახორციელებენ ძალიან დიდ ზეწოლას ადამიანებს. იმის გამო, რომ საქმეში ფიგურირებს რეგიონის გუბერნატორი, საჯარო მოხელე, საკმაოდ ესეთ თანამდებობის პირი. როგორ ფიქრობთ, რეალურად გამოძიება ეხლა დღეს სამალოდინი გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ადრე თუ გვიან ყველაფერს თავისი პასუხი გაეცემა, მაგრამ როგორც წესი ესეთი ფიქრობ, რომ დიდი იმედები არ მაქვს, რომ გამოძიება საბოლოო დასკვნებს გამოიტანს. დაკითხავენ, საქმე ექნება, გარკვეული პერიოდი გაეწელება. თქვენ ამდრომდე ჩვენება არ მიგიციათ და არც ყოფილა ხო მომართვაში ნეგა საქმეთა სამინისტროდან ჯერ? არ ყოფილა. ხო, გაეწელება და იქნება ეს არჩევნებით ჩაივლის, ალბათ ყველას დაავიწყდება ყველაფერი და ესე დასრულდება ეს საქმე. აი ესეთი ის. მაგრამ მთავარი არის ის, რომ ადამიანებმა, ახალციხელებმა, თვითონ თქვენი ვთქვათ გაზეთის მკითხველმა, ტელევიზიის მაყურებელმა და ყველა მიცის, რომ რასაც მე საუბრობ, ეს არის სრული სიმართლე და უფრო მეტიც არსებობს კიდე მათქმედებებში, რაც არ თქმულა და არამდენად არის ის და ამას მე დამიჯერებ ჩემი ამორჩეველი და თავის ამ დაჯერებას დაადასტურებს 30 რიცხვში. დიახ, ისევე როგორც თქვენ აცხადებთ, რომ ეს ყველაფერი ნამდვილად მოხდა და რომ რეალურად არსებობენ ამის თვითმხილველები, ასევე საუბრობენ მეორე მხარის წარმომადგენელი ბალიაშვილი და მაჭუტაძე, რომ მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია. თუმცა თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ თუ გამოძიება არ დასრულდება, საზოგადოება მაინც თქვენსაც დაიჯერებს? რატომ რა გაძლევთ ამისი ფიქრის საფუძველს? იმიტომ რომ თვითონ არის ამ ყველაფერი, ამ მოვლენების შემსწრე და მონაწილე, საზოგადოება არის მოსწრე. ეს არის კონკრეტული ერთი ეპიზოდი. გუშინდელი ეპიზოდ. ეს ყოველდღე ხდება ეს. ყოველდღე. როგორ მიმდინარეობს ზოგადად წინა საარჩევნო კამპანია? რამდენად თანაბარ გარემოში გიხდება? თუ გასაარჩევნო ეს ვიდეო კამერა ხო, თქვა ოპერატორს გუშინც ის ხვას უარესი დამართეს და ეს არის. როგორ მიმდინარეობს ზოგადად წინა საარჩევნო კამპანია უკვე პირველი ტურიდან მეორე ტურამდე პერიოდში? რამდენად თანაბარია გარემო, რომელშიც თქვენ და ბატონი გიორგი კოპაძე აწარმოებთ წინა საარჩევნო კამპანიას? უთანასწორო ბრძოლა. ფაქტიურად ჩემს წინაშე, ჩემს წინააღმდეგ დარაზმულია მთელი სახელმწიფო მანქანა, რომელიც ფაქტიურად საარჩევნო კამპანიაში არის ჩართული და ესაც არ არის გასაკვირი. ახლა საერთოდ ზომიერად სახელმწიფო რესურსის გამოყენება, ხო, მაინც და მაინც ჩემთვის ასე თუ ისე მისაღები არ იყო, რა მოსალოდნელიც იყო ეს, თქვა ჩემთვის, რომ ესე იქნებოდა, მაგრამ ამ ფორმით და ამ მასშტაბებით, ხო, ამას მე არ მოველოდი, რომ სახელმწიფო მანქანა. რას გულისხმობთ თქვენ? ანუ თქვენ ამბობთ, რომ სახელმწიფო მანქანა დიდი მასშტაბები, რას გულისხმობთ აი ამ არათანაბარ ბრძოლაში? ისეთი ფაქტების მომსწრე ხდები, რომ აი ფაქტიურად აი გუშინაც თქვი, რომ არ მიძო, რომ თემ სოფლიოს გავაგებინო მეთქესეთ, აი სამარცხვინო ფაქტებია, რომ მაგას ვერი გადრებ ადამიანი, ვერი გადრებ ერთი ეპიზოდი, რა ვიცი, თქვა თუ არ თქვა კიდე, რომ აი მიუსაფართა სასადილოში ადამიანს რო ეთქვი, რომ საჭმეს აღარ გაჭმევ თუ არ გაჩვენებ 51 შემოხაზოსო და ამაზე უარეს ფაქტები და მსგავსი ფაქტები სამხრეთის კარიბჭესთანაც დაადასტურეს აგუმწელთა სასადილოში ბენეფიციარებმა და ამ თემაზე მუშაობს სამხრეთის კარიბჭე. ბავშვები, 6 წლის ბავშვები და 7 წლის ბავშვები ფაქტიურად ავტობუსის გარეშე და ეხლა ამბობენ, რომ იცი რა, თურმე ამათ არ ეკუთვნით, ადრე ეკუთვნოდა და ეხლა არ შეიძლება. თქვენ ყულალი სისტემას გულისხმობთ, რა თქმა უნდა, როცა ავტობუსს ახსენებთ, ალბათ ამ სოფელში თქვენ რამდენიმე ხმით ასე ვთქვა, დაგაკლდათ გამარჯვება, ოღონდ გამარჯვება ცოტა პირობით იწნება ამ შემთხვევაში, რადგან ეს პირველ ტურზე ამ მხოლოდ საუბარი. თუმცა აცხადებენ ადგილობრივები სოფელში, რომ მანამდე ავტობუსი დადიოდა და არჩევნების შემდგომ მოიხსნა. თქვენ არ მიგიღიათ ხმების დიდი, არ ვერ მოიგეთ ყულალისი? რეალურად რა მოხდა ამ სოფელში? მან ფაქტიურად ჩვენ როგორც წესი ხოლმე სადღაც სომხურ სოფლებში 90-80%-ზე ხელისუფლება არის ყოველთვის, ადეგრე იყო, მაგრამ ამჯერად ჩვენ შეძლეთ წინა არჩევნებშიც ფაქტიურად ვერ მივიღეთ ის ხმები და სადაც 20%-ს ვერ ავსით, მაგრამ ეხლა სერიოზული მხარდაჭერა იყო, როგორც თქვენ ზანეთ, სადაც 20 ხმით თუ ეს მოგებაზე უარესია ჩემთვის, როცა სომხურ სოფლებში ამდენ ხმებს აიღებ და ფაქტიურად ამით განაწყენებულმა, რა ვიცი, რესურს ცენტრმა ის დაავალა დირექტორმა და სასწა ბავშვებს შეუწყვით ეს ჩემი მანდატი. ბევრჯერ ფიქრობ ხოლმე ღირს საიმისოთ, რომ 6 წლის ბავშვებმა ფეხით იარონ. მაგრამ არ მინდა ეხლა მე წინა საარჩევნო რაღაც დაპირებაში და იმას ჩამითოლონ, მე ბავშვების მიმართ ცალკე გეგმა მაქვს, როგორ მივექცენ, მოექცები, ეხლა არ ვიტყვი, ეს გაერკვება. ამ ბავშვებს მე მივხედავ და უპატრონებ, როგორც საკუთარ შვილებს, იმიტომ რომ ესენი ისჯებიან ჩემს გამო
ამას არ დაუშვიმე. 6-7 წლის ბავშვი ატარო და უთხრა რომ თქვენ არ გეკუთვნით, ხო? Თუ რაღაცა გინდა ეხლა ყველაფერს შეიძლება რომ თქვა რომ არ გეკუთვნით თუ დაწერი მას და შექმნი იმას, რომ იცით რა სადაც ახლოა იქ 2 კილომეტრია, იქ 3 უნდა იყოს ან ასე შემდეგ ან ბავშვების რაოდენობა ან ავტობუსის მდგომარეობა არ ემთხვევა და ასე მიზეზები, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ჩატარდა არჩევნები და არჩევნების ჩატარების და შედეგების გამოქვეყნების დღიდან იქ ავტობუსი აღარ მისულა. ის სოფლის წუნებული ამო და ავტობუსი რაღაცა კარგად არ გამოიყურებაო თუ ვერ არის კარგათო ესეთი იმით ხო არა? და როცა პირველად ის აცხადებდა სამხრეთის კარიბჭეს ჟურნალისტთან თინათინ ზაზაძე ესაუბრა მას, რომ ავტობუსი არ იყო კარგ მდგომარეობაში და როგორც კი შეკეთებდნენ ის საღაც დაიწყებდა საქართველოს ეროვნულ სამხედრო არ დაუწყა. თქვენ ახსენეთ, რომ ეთნიკური უმცირესობები დასახლებული სოფლების უმრავლესობა ყოველთვის მხარს უჭერს სახელისუფლებო პარტიას, დიახ, ეს ყოველთვის ასეა ხოლმე ყველა არჩევნებზე. დიახ, მაგრამ ამ შემთხვევაში ახალციხეში და ასევე მარნეულში სხვაგვარად მოხდა ამ არჩევნებზე, უკვე სხვა პრეცედენტი შეიქმნა და რითი ხსნით თქვენ ამას? ეს არის ზუსტად დემოკრატია, რომ უბრალოდ ადამიანები ამ ადამიანებზე ხორციელდება ძირითადად ყველა პირველი შეზეწოლები. ამ ადამიანებს აჯერებენ ათას რაღაცას, რომ რატომ არ და სხვას ვერა? ადვილად აჯერებენ, რომ შეჩერდება ყველანაირი პროექტები, აღარ მოხდება გაზიფიცირება, იცით რა, ასე შემდეგ. ადამიანები ექცევიან ამ ზეგავლენის ქვეშ. ისეთ რამებს ვერ ვიტყვი სახელმწიფოს წინააღმდეგება და იციან რაზე მაქვს საუბარი მე. ისეთ რაღაცებს ეუბნებიან ადამიანებს, რომ ფაქტიურად პირდაპირ სახელმწიფოს ინტერესებს ავნებს ეს და ამის აქ თქმა არ შეიძლება და იციან მე ხელისუფლების წარმომადგენლებსაც უთხარი, რომ ასეთი ფაქტებით ვაჭრობა, სპეკულირება წინასაარჩევნოდ არ შეიძლება არასდროს. კი ბატონო, ბატონო, როდესაც თქვენ საუბრობთ ხელისუფლების მხრიდან განხორციელებულ გარკვეული ტიპის ზეწოლებზე, დაშინებებზე და ასე შემდეგ, არ შემიძლია არ შეგახსენოთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე რეგიონში და მით უმეტეს ჩვენს მუნიციპალიტეტში განვითარებული მოვლენები, მით უმეტეს როცა მხოლოდ მე და თქვენ ვივარ სტუდიაში და თქვენი ოპონენტი არ გახლავთ, ასეთი ჩვენს სამხრეთის კარიბჭის არქივში ძალიან ბევრი მოიძებნება, ნუ მაგალითისთვის სულ რამდენიმეს ჩამოთვლი, რადგან ყოველს ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს და აბსოლუტურად ყველა მასალა, რომელსაც მე გავაჟღერებ ახლა, ყოველს მოძებნა შეიძლება ჩვენს ვებგვერდზე და გაზეთებშიც. ეს არის პოლიტიკური შეხედულების გამო სამსახურიდან გაათავისუფლეს 7 ადამიანი და ჩამოთვლილია ვინ არიან ესენი. სამჯერ დაფიქსირდა ცემის შემთხვევა, ორჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ქართული ეთნების წარმომადგენელს და ოთხჯერ მათთვის საქმიანობაში ხელის შეშლას სცადეს. იყო დაპირისპირების ორი შემთხვევა, რაც ჩამოთვლილი გვაქვს, სად იყო ეს შემთხვევები, იყო დაჯარიმების, დაკითხვის, დაპატიმრების შემთხვევებიც. ასევე იყო თქვენს, ანუ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ადმინისტრაციული რესურსის გამო ენების ორი და უკანონო შეწირულობის ასევე ორი შემთხვევა და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია და ყველა შემთხვევაზე მომზადებული გვაქვს ჩვენ მასალები. აქედან გამომდინარე, მინდა გკითხოთ, 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით, 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო გარემო შედარებით უფრო დემოკრატიული ხომ არ არის? არავითარ პირიქით მე ვიტყვი, მე არ უარყოფ, რომ ესეთი ფაქტები ნამდვილად ხდებოდა, ძალიან წუხარ მე, რომ ესეთი ფაქტები ხდებოდა და ქვეყანა იმისთვის არის, რომ ქვეყნის დემოკრატია, რომ როცა მიდის წლები, ხო, რაღაც უნდა გაუმჯობესდეს, მაგრამ მე გაუმჯობესების ვერანაირ გზებს ვერ ხედავ კონკრეტულად ახლა ამ წუთში. პირიქით გაუარესებულია, არათუ გაუმჯობესებული, გაუარესებულია. მე ძალიან დიდი პროცენტით მოვიგე და ხშირად ვამბობდი ხოლმე, რომ 84%-მდე მქონდა წინა 2012-ში და ვამბობდი ხოლმე, რომ აიცით რა, რომ არ ყოფილიყო რაღაც სახელისუფლებო ვერკეტი, თქვათ, არ ყოფილიყო რესურსის გამოყენება. აი ხო იქნე ხომ ექნებოდა, თქვათ, 75 ან 70 ან 60 მაინც, ხო? ესეთი იმ და თავს ვიმშვიდებდი, რომ არ მინდა ის, თქვათ, ის რაღაცა ის სახელისუფლო რესურსიდან მოტანილი ხმები, თქვათ, და თავს მაღლავ წევდი იმის გამო, რომ თქვათ, ასე თუ ისე იმ პროცენტს რომ გამოაკლო 20 და 10% მაინც რჩებოდა გამარჯვების პროცენტი. მაგრამ დღესდღეობით მიმდის ინდივიდუალურად მიდის ადამიანების აი მუშაობა ყველა ადამიანთან, თუ ადამიანს არ აქვს თუ ნათესავი ყავს ან თვითონ არის მონაწილე ამ პროცესებში, ლაპარაკი ზედმეტია, რომ პირდაპირ აიძულებენ, რომ ღიად უნდა დააფიქსიროს არჩევანი. რადგან იმოქმედებს ის მომენტი, რაზეც ახლა თქვენ საუბრებთ, მეორე ტურის შედეგებზე? როგორ ფიქრობთ თქვენ? თქვენ საკმაოდ დამაჯერებლად გაიმარჯვეთ უშუალოდ ახალციხის მუნიციპალიტეტში, ადიგენში უმრავლესობა უბნების მეტოქი იყო პაწერ. მთლიანობაში დამაჯერებლად გაიმარჯვეთ თქვენ. რამდენად იმოქმედებს აი ეს, ასე ვთქვათ, დაშინებები, როგორც თქვენ ამბობთ, ხელისუფლების მხრიდან ამ მომრჩევლებს? Ну да. Да მეორე ტურის შედეგებზე რა თქმა უნდა. ათეულობით ადამიანი მიერეკავს, მეუბნება, რომ ესეთი ამბები ხდება, თავის ვინაობას წარმეუბნება, ზოგი მეუბნება, ზოგი მალავს,
ისაც არ იციან რო თქვა ჩემ ტელეფონს უსმენენ და ასე შემდეგ და შემდეგ და ეს ადამიანები რეკავენ და გული დაგწდება უბრალოდ რისთვის, რის გულისთვის, რომ ხელისუფლებას, დღევანდელ ხელისუფლებას ფაქტიურად უმრავლესობა აქვს თითქმის მოპოვებული, აღარაფერი დარჩა და იბრძვის ერთი-ორი მანდატისათვის იმისათვის, რომ ადეს ადამიანები დააშინოს და ამ მდგომარეობაში ამყოფოს. ეს მოქმედებს თქვენს მხარდამჭერებზე, როგორ ფიქრობთ თქვენ ბატონო? არსებობენ ადამიანები, რომლებზეც მოქმედებს და არსებობენ ადამიანები, რომ უგუძალა აქვს ამას და პირიქით ამობენ, რომ არ ვაპირებდი. იყო ერთი ფაქტი ესეთი, რომ უთხრეს თუ უნდა დაგინიშნოთ თქვენაო ბიულეტენიო და აი მეო თქვენ გაძლევდით ხმასაო, ამას არ მალავო და პირველ ტურში თქვენ მოგეც ხმაო, მაგრამ მე შევცვალე აზრიო და ეხლა ვაძლევ ვაჟა ჩიტაშვილს ხმას, იმიტომ რომ ესეთი დანიშნები, ესეთი მითითებები, რომ გინდა თუ არა ესე უნდა მოიქცე, გინდა თუ არა, ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე. მე აგერ საარჩევნო კამპანია ჩავატარე, ყველა ოჯახში ვიყავი და არავისთვის არ მითქვი, რომ ხმაო მეცით მეთქი, არავისთვის შემიკადრები არა. ამას როგორ ვაკადრე მე ამორჩილეს, რომ ხმამოვეს, მე წარუდგინე პროგრამა, გაეცანით მეთქი ჩვენ პროგრამას და გააკეთეთ თქვენთვის სასურველი არჩევანი. როგორ ფიქრობთ, რატომ დამარცხდა გიორგი კოპაძე თქვენთან? რითი ხსნით თქვენ ამას? მითუმეტეს ის სახელისუფლებო კანდიდატიც არის და ქვეყნის მასშტაბით ქართულმა ოცნება მიიღო ხმების მეტი. ფაქტია, რომ დამარცხდა, ფაქტია, რომ ჩვენ უცერესობაში ვართ, ფაქტია, რომ ხელისუფლებაში იყო, ვერ მიიღო ხმები, ეხლა მიზეზები თვითონ დაეძებონ. ეხლა მე არ მინდა დავაზიანო მისი. ეხლა ორი დღე დარჩა და ვისაუბრო რატო დამარცხდა, კი ვიცი რატოს დამარცხდა, მაგრამ რა იყო მიზეზი? ეს უფრო მისი პიროვნული მომენტი თუ იყო რაიმე სხვა? Ну, ყველა პიროვნებას აქვს დადებით და უარყოფით თვისებები, ხლა მეც, მასაც, მაგრამ ალბათ ხალხმა ასე ჩათვალა, რომ მე უფრო მისაღები კანდიდატი ვიყავ იმათვის და მოცახმა მე. ბატონო, მეორე ტურის მე უბრალოდ რას ვიტყვი, მე უბრალოდ აი ვიტყვი და შეიძლება ხა საკუთარ თავზე ძნელია საუბარი. მე ისეთი ადამიანი ვარ, როგორც ყველა რიგითი ადამიანი. აი ეს მე ხალხიდან, აი საზოგადოებისგან არ გავსულ ვარ და მე ესეთი რაღაც ვერანაირმა თანამდებობა მიცით. ეხლა მე გარკვეულწილად ეხლაც მაშინაც ბევრ თანამდებობებზე ვიმუშაო და არასდროს არ შეცვლა, რაც ვიყავი რა თქვა, როცა შეგნებული ცხოვრება დაიწყე და აქტიური პოლიტიკური ცხოვრება დაიწყე, იმის შემდეგ არაფერი შემშეცვლება არ მომხდარა და ალბათ ამას ხალხი აკვირდება. ის რაზეც თქვენ აქცენტ აკეთებთ ახლა აქცენტს თქვენს პიროვნებასთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამან გააღიზიანა თქვენი ერთ-ერთი უკვე ყოფილი კონკურენტი შალვა გოგოლაძე თავისუფალი დემოკრატებიდან, იცით თქვენ, ახალციხის საკრებულოს დეპუტატი, რომელიც პირველ ტურში იყო თქვენი კონკურენტი, ახლა თქვენი კონკურენტი გიორგი კოპაძია და ალბათ უკვე იცით კიდეც რაც უნდა გკითხოთ. ის აცხადებს, რომ როდესაც სჯავრდებული იყო და იყო ციხეში და სჯავრსი და იმისთვის, რომ სიცოცხლის გაუფრთხილებლობით სიცოცხლე მოუსპო ერთ-ერთ ჯარისკაცს, ის აცხადებს, რომ მაშინ მან ალტერნატიული ექსპერტიზა ჩაატარა მის საქმეზე, რომელმა ექსპერტიზამაც დაადგინა, რომ ის ტყვია, რომელიც ტყვიაც მისი არაღიდან იყო გასროლილი, ვერ მოკლავდა იმ ადამიანს, რომლის მკვლელობასაც ედავებოდნენ გოგოლაძეს. აცხადებს, რომ ალტერნატიული ექსპერტიზა იყო ის საფუძველი, რის გამოც პროკურატურას უნდა დაეწყო მის საქმეზე ხელახლა ძიება. ამ მოთხოვნით მან მიმართა მთავარ პროკურატურას, მთავარმა პროკურატურამ ეს დაგაწერათ თქვენ, თუმცა თქვენ არ მიიღეთ გადაწყვეტილება და დადგენილება დაწერეთ, რომ ეს არ იყოს საქმის ახალი გარემოება. მთავარი აქ არის ის, რომ შალვა გოგოლაძე აცხადებს, რომ თქვენ ეს დადგენილება დაწერეთ მოკლედ საქმის გაუცნობლად და რომ მას აქვს არქივის ცნობა და არქივი იუწყება, რომ საქმე, რომელსაც თქვენ უნდა გაცნობოდით, არც თქვენ და არც ვინმე სხვას არც გაუთხოვია და არც გაცნობია. ძალიან მაინტერესებს შეკითხვა მაქვს ასეთი, თქვენ რაზე დაყრდნობით დაწერეთ დადგენილება, ბატონო ვაჟა, მაშინ როდესაც შალვა გოგოლაძეს უარი უთხარით საქმის ხელახლა შესწავლაზე? დიახ, მე ძალიან ცუხვა, რომ ასეთ დროს ასეთ ფაქტებით ადამიანები პოლიტიკურ სპეკულაციას ეწევიან, ძალიან ცუდია. მე ვიტყვი მოკლედ და კონკრეტულად, რომ 20 წლის ჯარისკაცის სულით ვაჭრობის პროცესებში მე მონაწილეობას არ მივიღებ. კონკრეტული ჩემი გადაწყვეტილება არ არის საბოლოო გადაწყვეტილება. მე მაშინ რიგითი პროკურორი ვიყავი, არ ვიყავი ორგის პროკურორი, თუ შემიძლია თქვა იქნება და ეს არქივარის ის ცნობა შემიძლია გაჩვენოთ. კი, ეს ცნობები და ეხლა მიწერმოწერები არ მაინტერესებს და ამსებობს, თუ მას უნდა და მაშინ შეეძლო პროცესულად
ედავა დღესაც შეუძლია და ამ დადგენლების თუ ეს დადგენება უკანონო იყო და დაუსაბუთებელი ზემდგომ პროკურორს ზემდგომ პროკურორმა ჩათვალა ეს კანონიერად. იცით რა გვაინტერესებს, მხოლოდ იმ შეკითხვაზე გაგვეცით პასუხი, თუ თქვენ საქმე არ გაგითხოვიათ და არქივიდან მოსვენებას მე არ მესმის ბატონო, მაყურებლისთვის რო გახდეს ნათელი, თუ თქვენ საქმე არ გაგითხოვიათ არქივიდან, რის საფუძველზე დაწერეთ დადგენილება, რომელიც დაწერეთ, რომ ეს არ იყო საკმარისი და ახალი გარემოება, რომ დაგეწყოთ საქმის ხელახლა შესწავლა. გაითხოვეთ თქვენ საქმე არქივიდან. მე აღარ მახსოვს საქმე გავითხოვე, ეს ეხება რაღაც 89 წლის ფაქტი ალბათ. კონკრეტულად არ მახსოვს გავითხოვე თუ არა, მაგრამ ჩემი გადაწყვეტილება, რაც მე მიიღე, მაშინ ჩავთვალე კანონიერად, თუ ვინმეს მიაჩნია რომ ეს უკანონოა, დღესაც შეუძლია გააუქმოს, მაშინაც შეიძლება გაეუქმებინა და პროცესორად ემსჯელა. დაწერთ დადგენილება საქმის გაუცნობლად. გააჩნია რას გარემოებები იყო, შეიძლება რომ თქვა ისეთ მასალები ან ქსეროასლების დაყნობით რაღაც. ინახება პროკურატურაში რაიმე ქსეროასლები? კი, სამეთვალყურო საქმე არსებობს, კი, პროკურატურაში ყოველთვის სამეთვალყურო საქმეები არსებობს, ყველა საქმის ასლი თითქმის ინახება პროკურატურაში. და ახლა სასამართლო გადაწყვეტილება არსებობდა, სადაც მოსამართლე, მაშინ ცირა მაისურაძე, ახალციხის რაიონის სასამართლოში სრულად აკმაყოფილებდა შალვა გოგოლაძის არჩევს და წერდა რომ მოკლედ ხალხალ უნდა შეგესწავლოთ თქვენ ეს საქმე, ანუ პროკურატურას, მაგრამ ამის შემდგომ თქვენ ისევ დაწერეთ დადგენილება, რომ არ შეისწავლდით მოკლედ ამ საქმეს, იმიტომ რომ ისევ არ მიგაჩნდათ. მე კიდევ მეორე ამ პროცესში. რატომ არ დაასაჩივრეთ მაისურაძის გადაწყვეტილება ამ პროცესში, ამ ადამიანის ჯარისკაცის, ახალგაზრდა კაცის დედამის კითხონ ახლა ზესტაფოში ცხოვრობს და პასუხს გაგცემთ ამაზე. კარგი იქნება გაზეთმა და ტელევიზიამაც და. კი ბატონო, შალვა გოგოლაძის საქმე სხვა რამეა. შალვა გოგოლაძე, მე ამ საქმეზე მივიღე ეს გადაწყვეტილება, დღესაც მე მაჩინე სწორად. დავამთავროთ ამით და ამ ახალგაზრდა ჯარისკაცის სულით ვაჭრობის პროცესებში არ ჩავერთვები მე არანაირად. კი ბატონო, მხოლოდ ერთ შეკითხვაზე მიპასუხოთ ბატონო ვაჟე, სასამართლოს გადაწყვეტილება რატომ არ გაასაჩივრეთ, რომელიც გამოიტანა ცირა მაისურაძემ, რომელიც გავალებდა თქვენ რომ შეგესწავლათ საქმე პროცესუალურად, რატომ არ გაასაჩივრეთ ზემდგომ ინსტანციაში და ამ გადაწყვეტილების გაუქმება რატომ არ იქნება? მე ახლა საქმეები არ მაქვს შესწავლილი, ახლა კონკრეტულად ძალიან ბევრი ათეულობი და ასეულობი საქმე მაქვს და ახლა ცირა მაისურაძე თუ მონაწილეობდა ამ პროცესში და ასე შემდეგ, ჩემთვის არ არის ცნობილი. კიბერ სამხრეთის კარიბჭე ამ თემაზე მუშაობს და ჩვენ ისევ მიუბრუნდებით ამ საკითხს, ოღონდ არა გადაცემის ფორმატში. მე მინდა სხვა თემაზე გადავიდეთ. მეორე ტურის შემდეგ დაიძაბა ვითარება მოხეში. საბედნიეროდ აქ კონფლიქტი არ მომხდარა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მოხე იდგა კონფლიქტის ზღვარზე. აქ სადავო შენობაში მუსლიმა თემა გადაწყვეტა შესულიყო და ლოცვა დაეწყო და ადგილობრივი ქრისტიანები ნაციონალურ მოძრაობას აჟღერებდნენ მოკლედ და თქვენი მისამართით იყო ბრალდებები, რომ თითქოს ეს გადაწყვეტილება მუსლიმებმა თქვენი მითითებით მიიღეს. რა შეგიძლიათ თქვათ ამ ბრალდებაზე და ზოგადად რას ფიქრობთ, რა ხდება დღეს მოხეში და როგორ წარმოგიდგენიათ ამ კონფლიქტის დარეგულირება? ეს ჩვეულებრივი მორიგი პოლიტიკური სპეკულაცია კიდევ ჩვენი ოპონენტების ყველანაირად ცდილობენ, იქ სხვანაირად ვიცი მე და თქვენ გაზეთში წავიგითხე და ყველგან სხვანაირად, უსულ სხვა ვინმეს აბრალებენ ამ საქმის პროვოცირებას. ქართულ ოცნებას აბრალებენ მაგას. ეს ერთი საკითხი და მეორედაც ამ საქმეზე, როგორც კი მე შევისწავლე, არის ეს საკითხი, კომისია სწავლობს ამ კონკრეტულ ფაქტებს და ყველა ვალდებულია დაემორჩილოს ამ კომისიის დასკვნას და მხოლოდ ამის შემდეგ ყველანაირ ძალადობას და ყველანაირ თქვა ესეთ მოქმედებას, პროვოკაციებს მემიჯნები, რა თქმა უნდა მე და საინტერესოა თქვენ როგორც მომავალი დეპუტატი, როგორც იურისტი გნებავთ, როგორც მოქალაქე, როგორ აფასებთ ხელისუფლების გადაწყვეტილებას, რომ მუსლიმებს ეს შენობა დაატოვებინე? საინტერესოა თქვენი შეფასება და როგორ აფასებთ მუსლიმების გადაწყვეტილებას, რომ ისინი კომისიის საბოლოო დასკვნას არ დაელოდნენ და სადავო შენობაში ლოცვა ისე გადაწყვეტეს? შეფასებები როგორ გითხრათ თქვენი ბატონოვაში? ეხლა გინდათ რომ ეხლა თქვენ პირდაპირ ეხლა ჩემი პოლიტიკური ის დააზიანოთ რა წინა საარჩევნო სპეციალურად ეხლა მოწეული ორ მაგისტრის რო წინა დღიდეს მე ემორჩილების სახელმწიფოს კომისიის დასკვნას და ყველა ვალდებულია დაემორჩილოს კომისიის დასკვნას, აი მას ვიტყვი მე. დიახ, სახელმწიფოს კომისიაზე მუშაობს, აქ ჩართული არიან როგორც ქრისტიანი, ისე მუსლიმი წარმომადგენლები და მიიღებენ დასკვნას, შეისწავლიან და მშვიდობიანად გადაწყდება ყველაფერი, ამის იმედი მაქვს და ესეც იქნება. თქვენ კომისიის მუშაობაზე რა შეგიძლიათ თქვა? ბატონო, ორი წელია მუშაობს. თუ მე ჩამწავენ, ჩემი აზრს დავაფიქსირებ იქა. მუშაობს არა
ეხლა არა ვარ კომისიის მუშაობას ჩახედული, ეხლა კონკრეტულად რა სამუშაოები შეასრულა, არ ვიყავი მაგრაიონის დეპუტატი და ეხლა როგორც მაგრაიონის დეპუტატი ჩავერთვები და კონკრეტული აზრი ჩემი ჩამოვაყალიბებ და ამ საჯაროს განაცხადი მე ყველაფერს ამას ვიტყვი. მუსლიმების გადაწყვეტილება რამდენად სწორად მიგაჩნიათ თქვენ, რომ მათ არ დაიცადეს საბოლოო დასკვნის დადებამდე? Ну, ехла даскна, ратком да сасурველია, რომ დაემორჩილოს დასკვნას ადამიანი და კონკრეტულად ეს მოხდეს ასეთი ფორმით. კი ბატონო, რა შეიძლება მეორე ტურს? რა მოლოდინი გაქვთ ბატონო ვაჟა? თქვენ გადაცემის დასაწყისში საუბრობდით, რომ აქტიურად ცდილობს თქვენი თქმით ქართული ოცნება დააშინოს თქვენ განსაკუთრებით თქვენი მხარდამჭერები. ამას სამხრეთის კარიბჭესთან საუბარშიც ადასტურებს არაერთი ამ თემაზე სამხრეთის კარიბჭე მუშაობს და ვრცელ მასალას გამოაქვეყნებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს საბოლოოდ რა შედეგს დადებს მეორე ტურში? ფიქრობ, უკვე შედეგი უნდა გამოიღოს ხელისუფლებისათვის. ესეთ ძალადობა ამას ვერ აიტანს სამორჩეველი, პირიქით უფრო დარაზმული არიან, უფრო მობილიზებულები არიან და როგორც წეგანდელი ფაქტი ვახსენე, მე აზრი შეუცვალა ზუსტად აი ზეწოლამ შეუცვალა ერთ ადამიანს და ასეთი ფაქტები ძალიან ბევრი. თუმცა შეიძლება იყოს ესეთი ადამიანებიც იყვნენ, რომ ამ დაშინების და მუქარის ქვეშ მოექცნენ და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მე პირდები ტელევიზიასაც გამოცხადე, რომ ყველა თითოეული ჩემი ამორჩევლის, თითოეული მოქალაქის უფლების დამცველი ვიქნები ყოველთვის ყველგან და მათ გვერდში ვიქნები ყოველთვის და არ დაუშვები ისეთ ფაქტს, რომ მათ მიმართ ეს მუქარა მართლა გახორცელებული იქნეს და მთავარი რაც მაიწდება. ეს ფიქრობ არ არის მაინც და მაინც ცენტრალური ხელისუფლების რაღაცა მითითება. აქ ადგილზე უნდათ ამ შექმნილი მძიმე მდგომარეობიდან, უხერხული მდგომარეობიდან გამოვიდნენ ეს. ვინ არის უხერხული მდგომარეობაში? თვითონ აქ ადგილობრივი ხელისუფლება, რომ ეხლა მაინც და მაინც რაღა აღწააგეს, ეხლა თუ ყველგან მოიგეს, აი ეს მომენტი ძალიან ალაღლებთ ამათ. და ამის გამო ყველაფერზე მიდიან თორე. ვერ წარმოვიდგენია, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა ესე იგი მოიგო არჩევნები და სადღაც გამოეკიდო 1-2 ხმას და ასეთი ადამიანები ასე დღეს ჩააგდო, რომელ ფაქტებზეც მე ვსაუბრობ. როგორ ფიქრობთ, ის ადამიანები, რომლებმაც და ის ამომრჩევლები, რომლებმაც ხმა არც თქვენ მოგცეს და არც ქართულ მოცნებას, მაგრამ მეორე ტურში უკვე ის რეალობა აქვს, რომ ან თქვენ უნდა დაგიჭიროთ მხარიდან კიდევ ქართულ მოცნებას, ვის ასარგებლოდ გადაიხრებიან თქვენ, რა მოლოდინი გაქვთ? Ну, ეხლა იქნება მხარდამჭერები, ჩვენიც იქნება, იქითაც იქნება. Ну, ფიქრობთ, უმეტესი ჩვენ დაგვიჭირს ხარს. იმიტომ რომ მაშინაც უმეტესმა დაგვიჭირა ხარი ამომრჩევლმა და ამ სიტუაციაში ესე იქნება. ფიქრობთ, ამორჩეველი მოვა აჩვენებზე, ეყოფა გამბედაობაც, ვაშკაცობაც, ყველათვისებაც, რაც არჩვენებთან დაკავშირებით უნდა გამოავლინოს და მოვლენ არჩვენებზე და თავიანთ არჩვენას გააკეთებენ. ჩვენ კიდევ მეორე არაზუსტ არ მითქვია, მე მოვიზნენ თავარი არჩევანზე და გააკეთონ მათთვის სასურველი არჩევანი გააკეთონ. ეს ქვეყნის დემოკრატიის კარგია და თავისუფალ არჩევანს პატივისცემ და სულ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. პირველი ტურის წინა საარჩევნო კამპანიისგან განსხვავებით, უბრალოდ რა შეცვალეთ წინა ტურთან შედარებით უკვე მეორე ტურის წინა საარჩევნო კამპანიაში უბრალოდ თქვენ და უნდა დავასრულოთ გადაცემა? არაფერი ფაქტიურად ეხლა დიდი ვთქვათ საარჩევნო კამპანია ამ ორ კვირაში და სამ კვირაში არ ჩაგვიტარებია. უბრალოდ ამ დაშინებული ადამიანების დასოშმინებას უნდებოდი პირდაპირ გეტყვი, რომ ვეუბნებოდი, რომ ნუ გეშინია, არაფერი არ მოხდება. არის კაცი, რომ არაფერი არ გააჩნია, არც სამსახური, არც არაფერი, არც ნათესავიც არც არ მუშაობს მისი. უბრალოდ ხნავს, ცხენი ყავს და ხალხის კარტოფილებს უკოლავს და ამღებაში ეხმარება და შენ თავს დააბრალე, რაც გადახდებაო. ეხლა ეს კაცი ფიქრობს, რა უნდა მოხდეს ასეთი. აი ესეთი ის არის და ამ ადამიანების დაშოშმინებას და ეხლაც ვიტყვი, რომ ნუ გეშინია ჩემ მეგობრებო, ჩემო ამორჩეველო, უпросторот амовчевело ახალციხის და ადიგენის მოდით არჩენებზე გააკეთეთ თქვენთვის სასურველი არჩევანი და ეს ქვეყნის დემოკრატიისთვის არის კარგი და ვერანაირი მუქარა და ვერანაირი ეს უკვე სახეზე გვაქვს რამდენიმე სამსახურიდან გათავისუფლებული ადამიანები. კი, ამაზე ლაბარაგი, ეხლა ამას არ ეყოფა არ თქვენი ეთერი და შეიძლება ერთი დღეც არ ეყოს, რომ მასიურად მიმდინარეობს და ზოგჯერ ისეც ხდება ხოლმე, რომ რაღაცა ჭორების და იმის გამო იმის ამბავი მიუთან დადიან ადამიანების სოფეში და მახსენდება ეს 27 წელში, რომ ადამიანებს აბეზღებდნენ და მე რამე გაასახლენენ სადღაც ციმბირში და იგივე სიტუაციაა ეხლა ფაქტიურად. ეხლა აღარ არის ადამიანების დახურეთები და გადასახლებები, მაგრამ როცა ადამიანს დაასმენ და ამის გამო მოხდება ამის სამსახურიდან გათავისუფლება, ყველა რაღაცა რა ვიცი შეღავათების აშინებენ, თვითონ თითოეულ ადამიანს აშინებენ, თვითონ სოფელს აშინებენ.
თითო სოფესე უნივია. არ იქნებოდა რომ ბატონი გიორგი ყოფილიყო დღეს და პასუხები გაეცა. არასეულს ამაზე პასუხები არ არსებობს. Ну, არასეულს პასუხები არ მოვიდა პასუხს ახლა კი ის დღეს ახლა როგორც ბატონი აკაკი ამბობდა მე თელ დღეს სამსახურიდან არ გავსულვა რო იგივე სიტყვიან, მაგრამ ხალხმა საზოგადოებამ ხო იცის ახლა გვიყურებს გვისმენს ხალხი ხო? ახლა ჩემ საუბარში ტყუილი კი არა. რაც უნდა თქმულიყო იმის გარკვეული პროცენტი არ მითქვია, ბევრი ისეთი ფაქტები. მე ამაზე საუბრობ და არავინ არ მოდის. არავინ არ მოდის ჩემთან. არავინ არ მოდის ჩემთან. ხომ არ ასაჩივრებს, ხომ არ გაასაჩივრებს. ახალი ფაქტებია და როგორც ვიცი, მას გასაჩივრებული ერთი სკოლის დამლაგებელია თუ არ ვწდები ერთ-ერთი სკოლის. არცისიან ადამიანებმა კიდე ახლა ზედმეტი ხარჯია იქ უნდა წავიდნენ იურისტები და იქირა უნდა ასე დღეში და ორგანიზაცია შესაძლოა მათ ისე არ განხორციელდება ინფრასტრუქტურული პროექტები აღარაფერი მოხდება საერთოდ ისე აშინემე ხალხს აღარაფერი საერთოდ ცადა დედამიწა აღარ იარსებებს რა თითქოს აი მე რო დეპუტატი გავხდე ცადა დედამიწა შეერთდება ასეთი რამე ვერ წარმომიდგენია რა შეჭirdებათ ახლა მადლობა ბატონო ვაჟა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა როგორც მოვისმინეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ვაჟა ჭიტაშვილი საკუთარ გამარჯვებაში დარწმუნებულია თუმცა ის განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს იმაზე რომ ის მხარდამჭერებს მართველი პარტიის წარმომადგენლები აშინებენ თუმცა რეალურად რა შედეგს მივიღებთ ეს 30 ოქტომბრის მეორე ტურის არჩევნების შემდეგ შეიძლება ვნახოთ მე კიდევ ერთხელ მადლობას შეიძლება დავამატოთ მოკლედ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ ამას სრული გურცხლებით ვამბობ, ადამიანებს მე თავის მეხსიერებაში დავრჩები როგორც გამარჯვებული დეპუტატი. ეს თვითონ ამობენ, ეს ჩემი მოგონილი არ არის. მე კი ვიცი იურდიულად ახლა გამარჯვება რა არის, უნდა ჩაიწეროს აქტებში და გაფორმდეს, მაგრამ ადამიანების უყოლა მე თვითონ როგორც გამარჯვებული დეპუტატს და არ მინდა რომ საქართველოსში ერთ-ერთ რაიონს ყავდეს დანიშნული დეპუტატი. აი ეს არის და ეს. კი ბატონო, მადლობა. გამარჯვებული დეპუტატი ვინ იქნება? ალბათ მაინც ალბათ საბოლოოდ არჩევნები გუჩვენებს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ რომ გვიყურებთ და ასევე გვისმენთ ის ვინც რადიო საშუალებით გვისმენს დარჩით FM 97.5-ზე. ნახვამდის.